დილა მშვიდობისა. ძმებო დებო. მრავალ შობას გილოცავთ. მრავალი წლები და მრავალი წლები მოგველოცვეს ერთმანეთისთვის. სიყვარულით, თავდაბლობით, მოყვასის პატივისცემით. დიდება უფალს. აგერ ემიგრანტებო, გადახედეთ ქუთაისს, დაინაყრეთ გულები, სულები. ჩამოთვლით აბა ვერ ჩამოდიხართ, ეშმაკზეა მიყიდული ჩვენი ქვეყანა და რაც შემიძლია აგერ კი ვცდილობთ და კი გაცქერიებთ ჩვენ ქვეყანას, დიდება უფალს. დიდება უფალს და მადლობა უფალს ყველაფრისთვის. ახალი წელიც გაამზადეს ამ ჟამობისას. დიდება უფალს ყველაფრისთვის. ჩვენი ქუთაისი ბაღის კიდე, ჩვენი ქალაქი მიტოვებული პატიოსნით, წესიერით, სინდისიანით და დარჩენილი უმსგავსობებით, უნამუსობით, უწმინდურობით. ყველაფერი ცუდი დაგვატკდა თავზე. ჩვენი უღმერთობის გამო და ჩვენი მამების უღმერთობის გამო. მადლობა უფალს ყველაფრისთვის. ეტყობა ღირსი ვართ ამისი ყველაფრის უფალო. მადლობა ყველაფრისთვის. ვთქვათ ლოცვები, დავიწყოთ პირველი ფსალმუნით, ვაკურთხოთ ჩვენი ქალაქი, ჩვენი ქვეყანა. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთასა არა დაჯდა, არამედ სჯულსა უფლისასა არს ნება იმისი. და სჯულსა მისა ზრახავენ იგი დღე და ღამე. და იყოს იგი ვითაცა ხე დანერგული. წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დაცვივენ და ყოველივე რაიცა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმა მპირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგეს უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, რამე თუ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უღრმთოთაი წარწყმდეს. უფალო განდევნე საქართველოდან ყველაფერი ბოროტი, უმსგავსობა, რითაც არიან შებრტყილები ჩვენი მესვეურები და ჩვენი მთავრობები, განდევნე ყველა ბოროტება ჩვენი ქვეყნიდან უფალო, დიდება შენდა. ფსალმუნი მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი ქვეყანასა შენსა ღმერთო და მრავალი აღდგეს ჩვენზე და უფალო, მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა, არ არის ცხოვრებაი მათი ღვთისა მიერ მისისაი. ხოლო შენ ღმერთო, მწე ჩვენდა იყავ, დიდება ჩვენდა და ასამაღლებელ თავისა ჩვენისაი. ხმითა ჩვენითა უფლისასა მიმართ ღაღად ვყავს და შეესმა ჩვენი მთით წმინდით მისით. დავწექი, დავიძინე და განვიღვძე, რამე თუ უფალი მწე მეყო მე. არა შემეშინოს მე ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარე მომიცვეს მე. აღდექ უფალო, იხსენი ერი გვაცხოვნე ღმერთო ჩვენო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი, რომელნი გვემტერნებოდეს ჩვენ ამაოდ. კბილნი ცოდვილთანი შენ შეჰმუსრენ მთავრობისაი, უფლისაი არ ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არს। კურთხევა შენი. საცოდავო კაცებო, რავა მიოცნებები გაგხადენ და გასაჭურისენ ცოცხლად, თქვენ უდღეურეებო რა გეოცნებებათ, აი ვისო ლოგვინი ფეხები დიდება უფალო შენ სახელს. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამიერ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. ფსალმუნი მეექვსე. უფალო ღმერთო, ნუ გულის სკრომითა შენითა გვამხილებ, ნუცა რისხვითა შენითა გვსწავლი, ღმერთო გვიწყალე, რამე თუ უძლურნი ვართ, განვკურნე ღმერთო, რამე თუ შეგვიწრწუნდა ძვალნი ჩვენნი და სული ჩვენი შეწრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრე მდის, მოიქეც უფალო, იხსენ სული ჩვენი, გვაცხოვნე წყალობისა შენისათვის. რამე თუ არ არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღგიარო შენ. დავშვერი სულ თქუმითა ჩემითა, დავბანო მარად ღამე ცხედარი ჩემი, ცრემლითა ჩემითა სარეცელი ჩემი დავალთო. განრისხდა გულის წყრომითა თვალი ჩემი, განვკფდი მე ყოველთა ზედა მტერთა ჩემთა. განგვეშორენით ყოველნი მოქმედნი უსჯულოებისანი, რამე თუ შეესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩვენისაი, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩვენისაი, უფალმან ლოცვაი ჩვენი შეიწყნარა, რცხვენოდენ და შეწრწუნდნენ ყოველი მტერნი ჩვენნი, მართ რუკუნ იქცე და რცხვენოდენ ფრიად და რთუად. უსინდისოებო, უსირცხვილოებო, ფულში გაყიდეთ ენა მამული სარწმუნოება, ოცნებაში ამოაზვრეთ ხალხს სული, ოხრა დაგრჩებათ ყველას ფული და სიმდიდრე, ოხრა დაგრჩებათ ვისთვის აგროვებთ თქვენ საცოდავებო, ჩვენი დედები ქუჩაში მშიერები დადიან, ვისთვის აგროვებთ, რა ვერ გაძღათ თქვენი მუცელი, არ იცით რომ იქ ვერ ჩაიტანთ ვერაფერ, არ იცით მარტო ცაზე რო გროვდება სიმდიდრე და არა ბანკებში. ღმერთმა გიშველოთ თქვენ უბედურებო, ღმერთმა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალი ჟამიერ. ფსალმუნი მერვე. უფალო ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. რამე თუ ამაღლდა დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელსათა, პირითა ყრმათა ჩვილთა მწოვართაითა დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათვის, რაითამსა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი. რამე თუ ვიხილე ცანი ქმნულნი თითთა შენთანი ღმერთო მთვარე და ვარსკვლავები, რომელ შენ დააფუძნე, რაი არს კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ძე კაცისაი, რამე თუ მოხედავ მას. დააკლე იგი მცირედ რაიმე ანგელოზთა, დიდებითა და პატივითა გვირგვინოსან ყავ იგი, ყოველივე დაამორჩილე ქვეშე ფერხთა მისთა, ცხოვარი და ზროხაი ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი ველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენან ალაგებსა მას ზღვათასა. უფალო, უფალო ჩვენო, ვითარ არ საკვირველ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამიერ. მრავალი შობა გაგვითვენოს უფალმა სიყვარულში ერთი მეორეს პატივისცემაში, არა უზნეობას, არა უსინდისობას,. მარხვას და სიყვარულს ერთი მეორესას. წაგვახდინა ფულმა, წაახდინა ჩვენი მესვეურები, აგროვებენ საცოდავები ფულებს, არ იციან რომ დალპება ყველაფერი უხმარი. ღმერთო, აუხილე გონება ჩვენ დამთხვეულ მესვეურებს. ჩვენ კი ძალა მოგვეცი, ვამხილოთ მათი ბოროტი ზრახვები. ფსალმუნი მე-12, დიდება უფალო შენ სახელს. გილოცავთ. გილოცავთ შობის დღესასწაულს დამდეგს. ვიდრემდის უფალო დაგვივიწყებ სრულიად, გვაპატიე ღმერთო. ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან. ვიდრე ვისთვის დავიხსნე ზრახვანი სულისა ჩვენისაი ღმერთო და სალმობანი გულისა ჩვენისაი დღე და ღამე. ვიდრემდის ამაღლდებოდეს მტერი ჩვენზე და ღმერთო მოიხილე შეგესიმენ ჩვენი უფალო ღმერთო ჩვენო, განანათრე თვალნი ჩვენი, ნუ უკვე დავიძინო სიკვდით, ნუ სადა თქვას მტერმან ჩვენმან მრე ვეყავ მას, მაჭირვებელნი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიძრა, ხოლო ჩვენ წყალობასა შენსა ვესავთ ღმერთო, იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვარებითა შენითა, ვუგალობდეთ უფალსა კეთილისყოფელსა ჩვენსა და ვაქებდეთ სახელსა ღვთისასა მაღლისასა. ამინ. ფსალმუნი მე-14, უფალო ღმერთო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწო და იქმოდის სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვა იენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისა ზედა არა მოიღო, შეურაცხ მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუცოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს, ვერცხლი მისი არა მისა აღნადგინებად და ქთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო, რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას მარად ჟამს. მადლობა უფალო ყველაფრისთვის, გაწმინდე ჩვენი ერი, ჩვენი ქვეყანა პაკისტანელებიდან, არაბებიდან, ირანელებიდან. ჩვენმა მესვეურებმა გაყიდეს სული, გაყიდეს ენა, გაყიდეს მამული, ფულში ჩადვენ ყველაფერი სინდისი, ყველაფერი ნამუსი, ყველაფერი სიყვარული ფულში აგროვებენ უფალო და ჩვენს წაგვახდინეს თავისი მზაკრული ზრახვებით. განდევნე ყველაფერი ბოროტი უფალო, უკუღმა უქციე მართლუკულ მათი ბოროტება. ფსალმუნი მე-16, მეფესი. ისმინე უფალო სიმართლისა ჩემისაი, მოხედენ ვედრებასა ჩემსა ღმერთო, ყურად იღე ლოცვისა ჩემისაი, არა ბაგეთაგან მხოლოდ ზაკვალთა. პირით შენით განმართლებაი ჩემი გამოვედი და თვალთა ჩემთა იხილეთ სიწფუებაი. გამოსცადე ღმერთო გული ჩემი, განიხილე ღამე, გამომაპკურვე და არა იპოვა ჩემთანა სიცრუე. რაით არა იტყოდეს პირი ჩემი საქმესა კაცთასა. სიტყვათათვის ბაგეთა შენთაისა მე დავიცვენ გზანი ფიცხელნი. დაამტკიცენ ფეხნი ჩვენი ალაქთა შენთა, რაით არა შემიბრკუმენ სრვანი ჩემნი. ღაღად ვყავ რამე თუ ისმინა ჩემი ღმერთმა, უფალო მოყავ ჩემ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩემთაი. საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა მხვდომთაგან მარჯვენისა შენისათა. დამიცე უფალო ვითარცა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დამიფარო მე. პირისაგან უხდო თაისა, რომელი მაჭირვებდეს მე, მტერთა ჩემთა სული ჩემი მოიცვეს და ცმელი თვსი შეიყენეს. პირი მათი იტყოდა ამპარტავლებასა, განმაგდეს მე და აც ესე რა მომიცვეს მე. თვალნი მათი ყნეს დადრეკილ ქვეყანად, შემრაცხეს მე ვითარსა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარსა ლეკვი ლომისაი, იყოფებინ რაი ფარულთა, აღდე გუფალო უსწრუე მათ და დააბრკოლენ იქნი და იხსენ სული ჩვენი უხდოთაგან სახვილითა შენი, მტერთაგან ხელისა შენისათა, უფალო ღმერთო, მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მათსა და საიდუმლოთა შენთაგან, რამე თუ აღივსო მუცელი მათი განძღე შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა. ხოლო ჩვენ სიმართლესა ვეჩვენოთ პირსა შენსა ღმერთო, განძღეთ გამოჩინებასა დიდებისა შენისასა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამიერ. უფალო შემიწყალენ, უფალო შემიწყალენ, უფალო შემიწყალენ. ფსალმუნი 22. უფალმან გუმწყსოს ჩვენ ჭეშმარიტად და ჩვენ არაი გვაკლდეს. ადგილსა მწვანილსა დაგვამკვიდრე ჩვენ, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგვზარდე ჩვენ. მოაქციე სული ჩვენი და გვიძღოდე უფალო გზათა სიმართლისათა, სახელისა შენისათა. ვიდოდი ღათუ შორის აჭრილთა სიკვდილისათა, არა შემეშინოს მე ბოროტისაგან, რამე თუ ღმერთო შენ ჩემთანა ხარ. კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუ გეშინის ღვცეს. განვგზარდე წინაშე ჩვენსა ტაბლაი წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასურველმან შენმან დაგვათრო ჩვენ, ვითარცა ურწყულმან. წყალობაი შენი უფალო, თანამავალ გვეყან და ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა. დამკვიდრება ჩვენ და სახლსა უფლისასა განგზობასა დღეთასა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამიერ. უფალო შემიწყალენ, უფალო შემიწყალენ, უფალო შემიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. თქვა ძმებო და დებო გოდება ამ სულწახტენილებზე. მოგესალმებით, გილოცავთ. დამდეგ შობას გილოცავთ. შეგვეწიოს უფალი მამა ძე და სული წმინდა. ღმერთი იყოს ჩვენი ქვეყნის მფარველი. უფალი იესო ქრისტე თავისი სიწმინდეებით, სულ გაყიდული წარწყმედილი ხალხით არა უფალო, შენი სიწმინდეებით ღმერთო. დიდება უფალს ძმებო და დებო. ფსალმუნი ვთქვათ ბოროტის სამხილებლად 51, მერე ვთქვათ გოდება. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარადღე მთავრობა. სიცრუესა ზრახავს ენაი თქვენი, ვითარცა მახვილი აღლესულ ჰყავთ თქვენ ზაკვაი. შეიყვარეთ სიბოროტე უფროის სახიერებისა და სიცრუე უფროის სიმართლისა სიტყვისა. ეს რატო იცი? ფული დააყენეთ უფალზე წინ სულწახტენილებო. შეიყვარეთ თქვენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი. თქვენს გამოა არ ამზადებო ჩვენი დედები და მამები ხელგამოწვილები რო არიან ქუჩაში. იმიტომ რომ ღმერთი განდევნეთ და ფული დააყენეთ ღმერთის მაგიერ. თქვენ რა მოგივიდეთ ნახავთ აგერ ამისთვის. ამისთვის დაგამხვა შენ ღმერთმან სრულიად. ამინ უფალო. ამინ უფალო. არ შეარგო შრომელი კაცის ლუკმა არც ეს. აღგ ხურას და განგხადო შენ საყოფელთაგან შენთა და ძირნი შენი ქვეყანის ცხოველთაი. ძირნი საცოდავებო. შვილთა შვილებზე გადადის თქვენი ცოდვა. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასზე და იცინოდიან და თქვენ. სიცილს დაიწყებენ თქვენზე. წმინდანები თქვენ სისხლში ხელებს დაიბანენ, თქვე ძაღლებო, თქვე სულ გაყიდულებო, თქვე გაპარსულო ღდლებო, თქვე ტაძრების დამკეტველებო, თქვე მილიონრებო, თქვე რა მოგივიდეთ ნახეთ აგერ, უფალმა აგაძროთ სული ჯოჯოხეთისთვისა ხართ გამზადებულები სულ. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასე და იცინოდიან და თქვან. აჰა ესე რა კაცი, რომელმან არ აყო ღმერთი მწე მისა, არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა, სიმდიდრისა მისისა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისითა. მილიონრები ხართ თქვე ძაღლებო, ეგია თქვენი სიმდიდრე, ეგია თქვენი სულიერება, საცოდავებო ღმერთმა გიშველოთ. თქვენზეა 51 ფსალმუნი. ხოლო ჩვენ, ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი, სახლსა უფლისასა, ვესწავთ ჩვენ წყალობასა, ღრმთისა მარადჟამს. გაღიარებს შენ ღმერთო რამე თუ ყავ და დაუთმო სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ არს წინაშე წმინდათა შენთა. დიდება უფალო შენ სახელს. დიდება უფალო შენ სახელს. თქვათ გოდება მთავრობაზე. უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავალს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე, მამხილებინი აღვირში მამები, ხვამლსა ზედა ამსხვრიე მათი სულები, აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათა ძეთა და იგზნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა, კანდელი უბნელე ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი. შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გტანჯავ ამ ურჯულოთა ქართველთა. სული შენი ძალი შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასპიდსა სული დაიძლოს და განდიდდეს სახელი შენი. მათი თესლი ვასილისკოს მოდგმა მათი გაწყვიტე ღმერთო ცეცხლით, ჭირით, კუპრით, დამატლე მათი ნაღვირალი. მოდგმა მოუნანიებლისა პრეზიდენტისა, მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა, მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, თურნავებისა, დავითაშვილებისა, ყველა გვარებს ჩამოგითვლით სულ მალე, ყველას ვინც ხართ მთავრობაში, ყველა წყეულები იყავით სამარადისოდ, რო გაყიდეთ ენა, მამული და სარწმუნოება. მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა, დანამებისა, მოდგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა ტყვილი წონისა, მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფიცტეხილსა, მოდგმა მოუნანიებლისა გაპარსულისა მღვდლისა, ტაძრების ბოქლომით დამკეტველისა, უფალი ჩაკეტეთ ტაძარში, თქვე ძაღლის შვილებო, ძაღლი ალოკავს თქვენ სისხლს სულ მალე. უფალი ჩაკეტეთ ტაძარში და სატანას აბობოქებთ ქვეყანაში, თქვე ძაღლის შვილებო, იცოცხლე გია ძამი, იცოცხლე გიგო ძამი, თქვე ძაღლის შვილებო, უფალი ჩაკეტეთ ტაძარში ღვთისმშობელი ტირის, იესო ტირის ბოქლომი დამადვესო, ტაძარს კარები საერთოდ არ ეკეთება, თორენ ადით ეგერ გოგშიდან ნახეთ, ღია როა კარები, ანათემა თქვენ მოდგმას ძაღლებო, ძაღლები ალოკავენ თქვენ სისხლს, ძაღლები ალოკავენ თქვენ სისხლს, იმიტომ რომ ცოდვას ჩადიხართ, მიისაკუთრეთ ტაძრები, სახლები ვით აიშენეთ, ტაძრები ვინ მოგცათ ამის უფლება? და ყველასა განდგომილსა მართალსა, ვინაიდან მოვლენილები ხართ თქვენ მწყემსად ქვეყნისა საქართველოსა, იცით, გესმით ყველაფერი და მაინც ჩადიხართ ცოდვას. თქვენ ნახეთ რა მოგივიდეთ ამის გულიდან. თქვენ ნახეთ ამის გულიდან რა მოგივიდეთ. უფალი რომ მიატოვეთ და ფულში რო ხართ ჩახუტებულები. ნახევარი საპატრიარქო ოფიციალური მილიონრები არიან გონია და რო კითხო ბერები არიან. ბერები კი არა, კუდიანები ხართ თქვენ. გაქცევას მოინდომებთ, გაიგეთ და ვერავინ ვერ მოასწრებთ გაქცევას. იმ დონეზე გააბოროტეთ ხალხი. ფული რო დააყენეთ ღმერთზე წინ, იმიტომ თქვენ საცოდავებო. ამერიკა ვერ გიშველით, ამერიკაში სატანაა, ევროპა ვერ გიშველით, მანდ ქრისტიანობა არსად აღარ არის, დიდი ხანია უკვე. და თქვენ რა გინდათ, ფულში გინდათ ღმერთი გაცვალოთ, ვაი თქვენ საცოდავებო, რა გელით, ქართველ კაცს რაში აშინებს, თქვენ ბოზებო. თქვენ ხართ ბოზები, იმიტომ რომ ფულში გაყიდეთ ენა მამული და სარწმუნოება, თორე ქართველ კაცს ფული ხელის ტრიაპკა იყო სულ და თქვენ ღმერთად გახადეთ ფული თქვენ ძაღლებო და ძაღლები ალოკავენ თქვენ სისხლს. აი ამით გაკურთხებთ სულ ფსალმუნებით. ეს არის თქვენში ბოროტის დასაძლევი, ბოროტებო თქვენ. არ ამზადებო. მოდი ხალხო ვთქვათ კიდე მცნება, 10 მცნება ვთქვათ თავში რო არ აგვივარდეს. რა არის უფალი რო ვიცოდეთ. მცნება პირველი, მე ვარ უფალი ღმერთი შენი და არა იყვნენ შენთან ღმერთი უცხონი გარეშე ჩემსაო, იძახის უფალი. მეორე, არა ქმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი რაოდენი არს ცათა შინაზე და რაოდენი არს ქვეყანასა ზედა ქვე და რაოდენი არს წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა, არა თაყვანი სცე მათ, არც ამსახურებდე მათ. მესამე, არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზედა. მეოთხე, მოიხსენე დღე იგი შაბათთაი და წმინდა ყავ იგი. ექვს დღე იქმნოდე და ქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე შაბათაი არს უფლისაი ღვთისა შენისაი. მეხუთე, პატივი ეც მამასა შენსა და დედასა შენსა, რაითა კეთილი გეყო შენ და დღე გრძელ იყო ქვეყანასა ზედა. მეექვსე, არა კაცკლა, მეშვიდე არა იმრუშო, მერვე არა იპარო, მესხრე არა ცილის წამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა ცრუითა და თქვენ ბოზობაში ხართ ჩაფლობილი, თქვენ ჩათლახებო თქვენ. მეათე, არა გული გითქმუდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქმუდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა, არცა ყოვლისა რაი იყოს მოყვასისა შენისა. და თქვენ ფულში წაიღეთ, ყველაფერი წაართვით ადამიანს, ყველაფერი წაართვით თქვენ ბოზებო თქვენ. ანათემა თქვენ მოდგმას, არ გაგახაროთ ღმერთმა და ღმერთი არ გაგახარებთ, იმიტომ რომ ამას იძახის უფალი, არავის არაფერს არ შევარგებ ხალხისასო. თორე წაიკითხეთ მცნებები რას იძახის? მაგას იძახის უფალი და თქვენ მილიონერები გახდით. თქვენ ძაღლის შვილებო, სულ გაყიდულებო. ფულში გაცვალეთ ენა მამული და სარწმუნოება. ადამიანები ხართ თქვენ ბოზები ხართ. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. მეტის ღირსები ვართ, იმიტომ რომ ჩვენმა მამებმა მიატოვენ უფალი. დაგვინგვრიენ. საერთო იყო ყველაფერი, ქურდებმა დაიწყენ ზღნერის ჭამა, ყველამ ზღნერის ჭამა დაიწყო. წაახთინენ სინდისი, ნამუსი, ფული დაიწყენ საქმების გადაწყვეტა და ხო გიტირათ სააკაშვილმა დედა. იმიტომ რომ არც ერთი არ იყავით თქვენ ქურდები, ბოზები იყავით და თქვენ გულისა წმინდანები მალა მოკლენ თქვენ დამპლებო, თქვენ რამდენი ჩემი მეგობრები, თქვენ ბოზებო, ფულში რო გაცვალეთ სიმართლე. ადრე ქურდები პატრიარქები იყვნენ და დღეს ქურდები ბოზები გახდეთ და ვაჭრები თქვენ დამპლებო, თქვენ ბოზებო, თქვენ. ფსალმუნის მესამოცე ვადიდოთ უფალი, თქვენგან დაიწყო ყველაზე დიდი ცოდვა. თქვენ შეეკარით სახელმწიფოს, თქვენ ჩათლახებო, თქვენ თორე სააკაშვილი გაგდევნით და თქვენ აქედან, მაგრამ ფულით დაიწყეთ საქმეების გადაწყვეტა და ხო გაქვთ დედა ნატირები, ჯერ სადა ხართ? უარესი გელი თქვენ სულ გაყიდულებო. წმინდანები სულ იქნებიან და წესიერები, დიდება უფალს. კარგი, დაგემშვიდობებით, სადიდებელს ვიტყვი ფსალმუნებს რამოდენიმეს და დაგემშვიდობებით. ფსალმუნი მესამოცე. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩვენისაი, მოხედენ ჩვენსა ლოცვასა. კიდითქან ქვეყანისაი შენ და ღაღად ვყავ მოწყინებასა გულისა ჩემისაი. კლდესა ზედა აღვამაღლე ჩვენ, გვიძღოდე უფალო და იყავ ჩვენ და სასო გოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტერისასა. დავიმკვიდროთ საყოფელთა შენთა მარად ჟამს, დავეფაროთ ჩვენ საფარველსა ფრთეთა შენთასა ღმერთო, რამე თუ შენ ღმერთმან ისმინე ლოცვათა ჩვენთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშდა სახელისა შენისათა. დღითი დღე შესძინე მეუფესა წელიწადნი მისნი მიდღე ნათესავითი ნათესავად დაადგრების მარაჟამ წინაშე ღმრთისა. წყალობა და ჭეშმარიტება იმისი, ვინ გამოიძიოს იგი. ესრეთ უგალობდეთ სახელსა შენსა მარად ჟამს და მიგხსნეთ ჩვენ ლოცვანი ჩვენი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამიერ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. ვთქვათ ფსალმუნი 66. ღმერთო გვიწყალენ ჩვენ და გვაკურთხენ ჩვენ. გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყალენ ჩვენ. ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი ღმერთო. აღგიარებდე შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდე შენ ერნი ყოველნი. მხიარულ იყვნენ და იხარებდნენ თესლნი, რამე თუ განსაჯნე ერნი სიწრფუებით და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. აღგიარებდე შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდნენ შენ ერნი ყოველნი. ქვეყანა მან გამოსცა ნაყოფი თვისი. გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო, ღმერთო ჩვენო, გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო და ეშინოდნენ მისგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამიერ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. სგალობაი უფლისაი აღსავლელი, 133 ფსალმუნი. აქა აკურთხევდით უფალსა ყოველნი ღვთისანი, რომელიც დგათ სახელსა უფლისასა, ეზოთა სახლისა ღვთისა ჩვენისათა. ღამესა აღიპყრენით ხელნი თქვენი წმინდათ მიმართ და აკურთხევდით უფალსა. გაკურთხო შენ უფალმან სიონით, რომელმან ქმნა ცანი და ქვეყანისაი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამიერ. ალილუია, საგალობელი უფლისაი. აღუვარევდით უფალსა, 135 ფსალმუნი. აღუვარევდით უფალსა რამე თუ კეთილ, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. აღუვარევდით ღმრთისა ღმრთითასა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. აღუვარევდით უფალსა უფალთასა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. რომელმა ქმნა საკვირველი დიდიდნი მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. რომელმა ქმნა ცანი გულის ხმის ყოფით, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. რომელმან დაამტკიცა ქვეყანაი წყალთა ზედა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. რომელმან ქმნა ნათელი დიდიდნი მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. მზე მფლობელა დღისა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. მთვარე და ვარსკვლავები ხელმწიფებად ღამისა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. და გემშვიდობების მებოდა დებო მამაო ჩვენოს ვიტყვი და დროებით. მამაო ჩვენო, რომელიც ხარ ცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს სუფევა შენი, იყოს ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მოგვე ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ თანანადებნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მიუტევეთ თანამდებთა მათ ჩვენთა. და ნუ შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა უფალო, არამედ გვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დროებით მებოდადებო ივარგეთ, გადადევით ყველაფერი პირადი. მივხედოთ ქვეყანას. დროებით მიყვარხართ. კარგად იყავით. აქა ვართ ჩვენ ყოველდღე ქალაქში. ჩვენია ჩვენი ქვეყანა, გამოდით დროზე, მივხედოთ ქვეყანას, ჩვენ საქართველოს. გაიგეთ ხალხო, ფულით ქვეყანას არ ეშვერება, ფული ეშმაკის მოგონილი. ჩვენ სული და გული უნდა შევინახოთ ჩვენი სინდისი, ენა, მამული სარწმუნოება. გაიგეთ. ფულს არ აინტერესებს მაგე. არც ოცნებას არ აინტერესებს ფული. არც ოცნებას არ აინტერესებს სინდისი, არც ოცნებას არ აინტერესებს ნამუსი. მაგენს რო სინდისი და ნამუსი აინტერესებდეთ, ხალხო მილიონერები არ იქნებოდნენ, გაიგეთ. მე რაც მინდა მილიონები, ჩემი დედები სანაგვეში თუ საჭმელს ეძებენ, გაიგეთ. გაიგეთ ხალხო, კუკლებას დააყენენ პარლამენტში, თოჯინები არიან, ოლიმპიურ ჩემპიონს, იმ ულაყს რა უნდა იქან პარლამენტში რა უნდა? ჩემთან ცხოვრობდა ერთი პარლამენტარი, მსოფლიო ჩემპიონი. ყველის კაკლები არიან. რასაც ეუბნებოდნენ იმაზე აწერდნენ ხელს და მასეთები არიან ყველა მას ჩემპიონები. თოჯინებად ყავთ იქანი და ყველა მასი არიან. მონები არიან მაგენი წყობის სისტემის ყველა ცოდვები არიან. მაგრამ ჩვენ თუ არ გავერთიანდეთ და მაგენი სიმეძე თუ ვიქენით, ჩვენ არავინ არ გვიშველით. მაგენი სიმეძე ჩემი მტერი იქნა ხალხო. მაგენი სიმედი არის ფული. ფულის გული და ყიდიან ენას, მამულსა სარწმუნოებას, თორე არ ავს რო კაცი შემოუშვებს ქვეყანაში. წყეულები იყავით ყველა. ყველა პატრიარქმა აგიგზალათ, მაგე თქვენ ძაღლის შვილებო. და მაინც ამაგას აკეთებთ. თქვენ რა მოგივიდეთ ნახავთ, აგე ჯობია დროზე მოინანიეთ თორე გაქცევასაც ვერ მოასწრებთ ქვეყნიდან, თქვენ ძაღლის დაგდებულებო. ბოდიში ცოტა მძიმე სიტყვებისთვის. მაპატიეთ, მაგრამ ავსებულია ლოგინი ფეხებით ამდენი უმსგავსობით მიყვარხართ როებით. ლაჩრებიც რო არ არის, თუ გეშინიათ, პამპერსები აიკარით და გაგვეშვით ჩვენ. ჩვენ კაცები გვინდა აქ. გეშინიათ, მარხვის დრო არის, წვერი ატარეთ, წვერი, შვილებს გვითახსირებენ, რა გეპარსებათ ხალხო? რა გერესტორნებათ ხალხო? ქუთაისში ადგილი არ არის საღამოს რესტორნებში. ჩვენი შვილები ქუჩაში ჭიმგადმოყრილები დადიან, თქვენ ბოზებო, თქვენ და თქვენ ღვინოს სვამთ ბიჭო? ვის წევთ საგრძელოებს თქვენ ბოზებო? ვის აშენებთ სახლებს თქვენ მშენებლებო? ქართველები აღარ დარჩა ქვეყანაში, ნახევარი ქუთაისი სარიელია მიტოვებული სახლები. ვის აშენებთ თქვენ დაქლიავებულებო, ასე რაფერ დაკლევდით, ასე რაფერ დადებილდით ბიჭო. ფულის გულის და არაბებს უშენებთ სახლებს და პაკისტანელებს, ასე რაფერ უნდა დადებილდე კაცი. ღმერთმა გვიშველოს, ღმერთმა დროებით ძმებო და დებო, დროებით. შეწყვიტეთ მუშაობა ყველა არ ამზადებო. უცხოელებს სახლებს ნუ უშენებთ, გეუბნებით, გაგიხმეთ ყველას ხელები, ყველამ გაგიწყვიტოთ ოჯახში, რაც წესიერება გაქვთ. იმიტომ რომ თქვენ თვითონ გმობთ წესიერებას, თქვენ ისაქციელები. თქვენ თვითონ გმობთ წესიერებას, ვისთვის აშენებთ სახლებს მითხარით. ქართველი აღარ დარჩა ქვეყანაში, თქვენ დეგენერატებო. ვისთვის აშენებთ სახლებს მითხარით. არაბები რო შემოვიდნენ, მერე არაბები დაწვებიან შენ ცოლთან, შენ თვალწინ, შენ ქალიშვილთან. სულ მალე, იმიტომ რომ ვისთვის აშენებ სახლს? მაგას კი არ ფიქრობ, ოღონ ფული წაგაღებია სახლში, ასე რაფერ გამოდებილდი. დროებით ძმებო და დებო, დროებით, ბოდიშით.